ვარ ლინდა თურაძე, დღეს გავხდი 10 წლის. ვსწავლობ ხელვაჩაურის პირველ საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა და ხატვა. უკვე 5 წელია ვცეკვავ ანსამბლ აბსალონში. ცეკვაში ყველაზე რთულია ახალი ლეთის სწავლა. ყველაზე ადვილია მოსწავლებლის მოსმენა. აბსალონში ჩემი მოსწავლებლებია ედუარდ სამნიძე, რიმა სამნიძე და მურთაზ შემთაძე. ყველაზე მხიარულია ედო მოსწავლებელი. ბავშვებს სულ ელაპარაკება ხუმრობით. ჩემი საყვარელი ცეკვაა რაჭული. საყვარელი ლეთია ეს. მე უკვე ოთხჯერ მქონდა კონცერტი. ყველაზე კარგად მომახსოვრდა მეოთხე კონცერტი, რომელიც მქონდა თბილისში. ძალიან ვიხალისე და პირველი ადგილიც ავიღე. ადრე სოლოს ვცეკვავდი აჭარულში, წელს ვცეკვავ რაჭულში და ლეკვარში. მე კიდევ ვაპირებ ვიცეკვო 10 წელი. მე ასევე მიყვარს ხატვა, მაგრამ ხატვაზე არ დავდივარ. ხატვას მოსწავლის ჩემი და. ჩემი საყვარელი ფერი არის იისფერი და არ მიყვარს შავი. იმიტომ რომ მუქი ფერია და აფუჭებს ნახატს. ჩემ ნახატებს ვაგროვებ და ახლა მაქვს 12 კარგი ნახატი. ერთი გამომივიდა ყველაზე ლამაზი. ამ ნახატზე ხატია ბევრი სახლი, მთები, მწვანე მინდორი და მდინარეები. ნახატებს იმიტომ ვაგროვებ, რომ მინდა გამოფენა მოვაწყო. ყველაზე ხშირად ნახატებზე ვჩუქნი ჩემ ბიძაშვილ ანანო ქამაშიძეს. ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 13. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კლასელებიც ძალიან კარგი მყავს და მოსწავლეებიც. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ნოე დავითაძე. ყველაზე ცელქია ანდრია ზაქარაძე. ყველაზე ჭკვიანია ანეტა ზოიძე. ყველაზე მშვიდია ნატალი აბაშიძე. მე ვარ ყველაზე ნიჭიერი და ლამაზი. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მოსწავლეა ხატია ირემაძე, იმიტომ რომ ყველაზე ლამაზია, მხიარული და არ ყვირის. რომ გავიზარდები, მინდა გამოვიდე ცეკვის მოსწავლებელი. ახლა მინდა ვიყო 13 წლის, იმიტომ რომ დიდების ჯგუფში მინდა ვიყო და დილის მენას სკოლაში. სახლში ვცხოვრობ მე, დედა, მამა და დაიკო. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 13 წელს და ჰქვია ლიზე. ის არის ნერვების მომშლელი, ლამაზი და ჭკვიანი. ნერვებს მიშლის, როცა გაკვეთილებს სწავლობ. ჩემი აზრით, ლიზე რომ გაიზრდება, ისეც გამოვა ცეკვის მოსწავლებელი. მამიკო არის მხიარული, კეთილი, სიმპათიური და ვაჟიკაცი. მე ვარ მამიკოს გოგო. დედიკო არის ლამაზი, თბილი, საყვარელი და მხიარული. ძალიან მიყვარს დედიკოს გაკეთებული შემწვარი კარტოფილი. მეც ვიცი საჭმელების გაკეთება. პირველად საჭმელი რომ გავაკეთე ვიყავი 8 წლის. ეს საჭმელი იყო სალათა. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია ლოტა ორზავრის ქუჩიდან. მე რომ მწერალი ვიყო, წიგნს დავწერდი ცხოველებს. ცხოველები ძალიან მიყვარს, განსაკუთრებით ძაღლები. გარეული ცხოველებიდან სახლში მინდა მყავდეს კოალა. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს, გავაერთიანებდი საქართველოს. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი პარიზში. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ლინდა რომ არ მერქვას, რა მერქმევოდა? მე ლინდა დამარქვა მამიკომ და ეს სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ ლინდა რომ არ მერქვას, მერქმეოდა ლიზა. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი სუპერძალა უნდა რომ მქონდეს? მე მაგალითად მინდა რომ მქონდეს სისწრაფის სუპერძალა. ბედნიერება არის ცეკვა, ოჯახთან ერთად საიდმე გასეირნება და ხატვა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.